იმისთვის, რომ ახალგაზრდებს პროფესიის არჩევა გაუადვილდეთ, გორში ადგილობრივი ხელისუფლებისა და გერმანიის მთავრობის ხელშეწყობით სპეციალური პროექტი ხორციელდება. მოსწავლეებს სპეციალისტების სპეციალობების შესარჩევად ტრენინგ სემინარები უტარდებათ. პროექტის შესახებ დღეს დეტალური ინფორმაცია სასტუმრო ვიქტორიაში გამართულ შეხვედრაზე კერძო სკოლების მოსწავლეებმა მიიღეს. მე დღეს ჩამოვედი გორში. ეს ქალაქი უკვე ჩემი ფავორიტია. დღეს აქ არის საკმაოდ აქტიური თემის განხილვა, ისეთის როგორიცაა მოსწავლეების განათლება და პროფესიების არჩევა. სწორედ ამ მიზანს ემსახურება ჩემი ვიზიტიც. მოსწავლეებს ჩაუტარებთ ლექციებს სხვადასხვა საკითხებში და ამის შემდგომ მათ უკვე გაუადვილდებათ მიიღონ გადაწყვეტილება თუ რა პროფესიას სურთ რომ დაეუფლონ. ამ პროექტს აფინანსებს გერმანიის სახელმწიფო და მე ვფიქრობ რომ ეს არ იქნება ერთჯერადი და შემდგომშიც გავაგრძელებთ თანამშრომლობას, რადგან ჩვენი ქართველი პარტნიორები არიან საკმაოდ პერსპექტიულები. გერმანიის ხელისუფლების მიერ დაფინანსებული პროექტი არის, რომელიც გულისხმობს, რაც შეიძლება გაძლიერდეს საქართველოში დუალური სწავლების ფორმატში, პირველ რიგში მოსწავლეების დაინტერესება, ინფორმირებულობა შრომის ბაზრის კუთხით, მათ შორის პროფესიების რაობის გაგების ნაწილი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ კონკრეტულ პროექტში რამოდენიმე სექტორი იყო ჩართული, ასევე არასამთავრობო, მუნიციპალური და ასევე ბიზნეს სექტორიც. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდები გამოირჩეოდნენ ძალიან მაღალი აქტიურობით და ძალიან დიდი ინტერესი იქნა გამოჩენილი და ჩვენი მუნიციპალიტეტი მომავალშიც აპირებს, რომ აქტიურად ჩაერთოს და მხარი დაუჭიროს მსგავსი პროექტების განხორციელებას.